როგორც ცნობილია, ცოტა ხნის წინ ერეკლე მეფის შესახებ ახალი ისტორიული ცნობები აღმოჩნდა. დაწვრილებით მათ შესახებ ნათია კარანაძე ამბობთ. იდგა 1720 წლის 7 ნოემბერი. თელავის სასახლეში უფლისწული დაიბადა. ძე თეიმურაზისა და თამარისა შვილიშვილი მეფე ვახტანგ მე-6-ისა. სახელად დაარქვეს ერეკლე, ხალხისაგან პატარა კახად წოდებული. საქართველოს უკანასკნელ დიდ ხელმწიფეს ქართველებმა სიყვარულით უწოდეს პატარა კახი. კავკასიელები მას ლომგულად იხსენიებდნენ, ხოლო მისი ნაღვაწით აღფრთოვანებულმა ევროპელებმა კი ერეკლეს დიდი კახი უწოდა. პატარა კახის შინაარსის ევროპული ცნობიერების ენაზე გადასათარგმნად. ეს გახლავთ London Evening Post-ი 1754 წელი 2 ნოემბერი. აი პოსტსკრიპტში პირველ ცნობებში ლონდონიდან ვიგებთ ასეთ რამეს. რომ თარგმნოთ სიტყვასიტყვით, ესე იგი ჩვენ შევისწავლეთ, შევიტყვეთ სპარსეთიდან, რომ პრინცი ჰერაკლიუსი, ანუ ერეკლე, რომლის გმირობებმა მთელ მსოფლიოში მოახდინა უდიდესი ხმაური და შემდეგ არის რომ ის უკვე მან თავისი სამხედრო ძალები გადაისროლა კასპიის ზღვაზე და ასე შემდეგ. აი თვითონ ეს ლაიტმოტივი თუ როგორ გითხრათ, ეს ფრაზა რომ პრინცი ჰერაკლიუსი, რომელიც მსოფლიოში უდიდეს ხმაურს იწვევს, კარგად უსვამს ხაზს თუ რამდენად დიდი იყო ინტერესი მე-18 საუკუნის ევროპული პრესისა ერეკლე მეორისადმი. პრინც ჰერაკლიუსის შესახებ ცნობები ირლანდიის ეროვნულ ბიბლიოთეკაშია დაცული, ხოლო მისი ბეჭდური ასლები კი საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში ინახება. მე ხავს სარგებლობს შემთხვევით დაბატონ გია ზურაბაშვილს და ქალბატონ ნათია კალანდიას ძალიან დიდ მადლობას ვუხდი იმისათვის, რომ ჩვენ მოგცეს საშუალება, რომ ამ აქტიური მოლაპარაკების შედეგად მიგვეღო ბეჭდური ასლები, თქვენად ყვთო, ჩვენ არ მიგვეღია ელექტრონული, არამედ მივიღეთ ფაქტურად დედანთან გათანაბრებული ასლები. ეს მოიცავს პერიოდს 1642 წლიდან 1795 წლამდე, თუმცა თქვენ გესმით, რომ 1642 წელზე ვერ იქნება ერეკლე მეფეზე საუბარი, არამედ საუბარია საქართველოსზე, ოღონდ ეს ინფორმაცია მაინც მცირეა, ხოლო 1740-იანი წლებიდან, 50-იანი წლებიდან უკვე იწყება აქტიური ცნობების ბეჭდვა და აქტიური ინფორმაციის ბეჭდვა უკვე მეფე ერეკლეს სხვადასხვა გმირობების, ლაშქრობების შესახებ. მე-18 საუკუნის ევროპულ პრესაში თითქმის მთელი მსოფლიო საუბრობდა ერეკლეზე, როგორც ერთადერთ იმედზე მთელ საქრისტიანოში, რომელიც თავგანწირვით იბრძოდა როგორც ქვეყნის განთავისუფლებისათვის, ასევე ქრისტიანობის დასაცავად. ჩვენ ვიღებთ ცნობებს ამ გაზეთების მიხედვით ამსტერდამიდან, ასტრახანიდან, სმირნადან, ვენადან, ფრანკფურტიდან, ანუ მთელი ევროპა და მთელი მსოფლიო მეფე ერეკლეს შესახებ საუბრობს. რატომ საუბრობს მეფე ერეკლეს შესახებ? იმიტომ რომ პატარა კახი იცით თქვენ იწყებთ განთავისუფლებელ ბრძოლას ქართკახეთის გაერთიანებისათვის, ლეკთა თარეშის წინააღმდეგ, ის უწევს ასევე სპარსეთიდან შემოჭრილ სამხედრო ნაწილებს და ქრისტიანულ სამყაროში, უბრალოდ ევროპულ ქრისტიანულ სამყაროში ჩნდება ძალიან დიდი ინტერესი და რაც ყველაზე მთავარია, დიდი იმედი იმისა, რომ ამ უზარმაზარ ორ სახელმწიფოს, ოსმალთა იმპერიას, ოტომანთა იმპერიასა და სპარსეთს გააჩერებს და შეარყევს ერეკლე მეორე. სხვადასხვა გამომცემელთა ფურცლებზე დაცულ ცნობებში ბევრ ისეთ ინფორმაციასაც ვაწყდებით, რომელთა სანდოობაში ეჭვის შეტანა საფუძვლიანად სამართლიანია. თუმცა როგორც ისტორიკოსი გიორგი კალანდია გვიხსნის, ყოველ სტრიქონში არის სიმართლის ისეთი მარცვალი, რომელსაც ესა თუ ის სტატია ეყრდნობა. აი მაგალითად Covent Garden-ი ინგლისური გაზეთი წერს ასეთ რამეს, რომ მეფე ერეკლე, რომელიც მსახურობდა პრუსიის არმიაში ლეიტენანტის წოდებით, იწყებს ბრძოლასო თავისი ქვეყნის განთავისუფლებისათვის. მეფე ერეკლეს პრუსიის არმიაში არასოდეს არ უმსახურია, მაგრამ არსებობს პრუსიის მეფის ფრიდრიხ დიდის ცნობილი გამოთქმა, რომ სოფლიოს ორი პატრონი ყავს, ერთი მე ვარ დასავლეთში, ხოლო აღმოსავლეთში მეფე ერეკლეო. აი აქედან გამომდინარე, ალბათ აი ამ ცნობილმა სიტყვებმა გამოიწვია, თქვათ, ჟურნალისტებს ყოველთვის უყვარდათ ამბების უტრირება, გამოიწვია ეს ამ ცნობის გავრცელება და ეს არის იმისი კარგი მაგალითი, რომ არც ერთი ცნობა, თუნდაც გაზვიადებული, არ არის ჰაერიდან მოტანილი.
ცნობები, რომელიც ევროპული პრესის ფურცლებზეა თავმოყრილი, ჯერჯერობით შესწავლილი არ არის. იგი კვლევის საგანს წარმოადგენს და მასში ისტორიკოსებთან ერთად აქტიურად არიან ჩართულები საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები და სტუდენტები. ჩვენი მუზეუმი საქართველოს დავით აღმაშენებლის უნივერსიტეტთან ერთად მის სტუდენტებთან და პროფესორ-მასწავლებლებთან ერთად უკვე აქტიურად ამუშავებს ამ მასალას იმისათვის რომ ეს გამოიცეს ორ ენაზე, ქართულად და ინგლისურად, იმიტომ რომ ინგლისელმა მკითხველმაც გვინდა რომ იცოდეს თქვათ როგორი იყო შეფასება მეფე ერეკლისი და ეს ცნობები შემოვიდეს აქტიურ სამეცნიერო მიმოქცევაში. მიმაჩნია რომ კიდევ ერთი წარმატებული პროექტი საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა სკოლის სტუდენტების არის ის, რომ ხელოვნების სასახლეში ერეკლე მეორის დოკუმენტაცია და საზოგადოებიდან ჩამოტანილი საარქივო მასალის დამუშავება და თარგმნა მიმდინარეობს. მთელი უნივერსიტეტის ეგიდით ტარდება ეს სამუშაოები, ჩვენი ფაკულტეტის სტუდენტები ინტენსიურად მუშაობენ სწორედ აი ამ საკითხზე, რაც ძალიან მახარებს. მე ხედავთ უკვე მე-4 კურსის სტუდენტებს ძირითადად, რომლებიც გაერთიანდნენ ამ თარგმნელობით მუშაობაში, ჩაებდნენ და მთელი ინტერესით არიან ჩართული. რაც შეეხება თარგმნელობით პროცესს, ცოტა შეფერხებები გვაქვს, იმიტომ რომ თავისებურებები ენის სპეციფიკასთან მიმართებაში რა თქმა უნდა ჩდება. ამიტომ გვიხდება ბევრი ლექსიკონის, ბევრი ინტერნეტ წყაროების მოძიება, რათა დავაზუსტოთ თუნდაც ტერმინები. სტუდენტებისათვის მუშაობა ცოტა უჩვეულო, მაგრამ ძალიან საინტერესო და ემოციური აღმოჩნდა. მე-18 საუკუნის ტექსტი არის და რეალურად არის ძალიან სპეციფიკური, იმიტომ რომ შრიფტიც კი ანუ რომელზეც მუშაობთ არის იმდროინდელი, ანუ პრინტი არის ფაქტობრივად იგივე და რა თქმა უნდა არის რთული სამუშაოდ, მით უმეტეს ესეთი ნაკლებად გამოცდილი სტუდენტისთვის, როგორიც ჩვენ ვართ, მესამე კურსელები ვართ მხოლოდ, მაგრამ არის ძალიან ამაღელვებელი ფაქტი, თვითონ ის ფაქტი, რომ ანუ ჩვენი მეფის შესახებ ესეთი გამოხმარება იყო ინგლისის პრესაში, ეს არის რა თქმა უნდა ძალიან ამაღელვებელი. განცდა სიახლის მოპოვების, განცდა უფრო მეტის გაგების, განცდა ვიპოვო ის ადამიანი, რომელიც დიდი ხანია მინდა რომ აღმოვაჩინო ის ადამიანი, ბევრი მისწავლია სკოლაში, მისწავლია უნივერსიტეტში, მისწავლია და საფუძვლიანად უფრო ვერ ვთვლი, რომ საფუძვლიანად ვიცი ეს ადამიანი და მინდა რომ უფრო იმედი მაქვს უფრო სწორად, რომ უფრო ღრმად შევისწავლე ამას. მომყევით ღმერთისა და საქართველოსთვის, ქუხდა მეფის შეძახილი და ქართველთა გულში რწმენისა და იმედის ჩირაღდანი კვლავ ინთებოდა. მტრებთან ლომივით მებრძოლი პატარა კახისყმა კი არა მარტო საქართველოსა და ამიერკავკასიას, მთელ ევროპასაც სწუდებოდა.